ჩვენთან გადაცემაში მეორე სტუმარი ბადრი გრიგალაშვილი და ბადრი, რას გააკეთებ ერთი ლარით? Ხო, ზოგადად ჩვენი კურსი გათვალისწინებით რთული ერთი ლარით რაღაცის გაკეთება ცალკე აღებული, მაგრამ როცა ადამიანის დახმარებას ეხება საქმე, რომლებსაც არავინ არ აქცევს ფაქტობრივად ყურადღებას, მათთვის თითოეული ლარი არის გადარჩენის საშუალება დღის განმავლობაში. ამიტომ ჩვენთვის ეს ერთი ლარი აქვს არ ნიშნავს იმ ადამიანისთვის ეს უდრის ერთი დღის ცხოვრებას, ხო? ანუ სოფელიც არ აშენებულა იდეაში ერთ დღეში, ესე აგურ რაღაცებს ვაშენებთ ყოველთვის ადამიანები. ამიტომ ესეც სამის ნაწილი მგონია, რომ ყველა ჩვენი აგური ამ ადამიანების გადარჩენაში რეალურად უნდა დავდოთ, ხო? ამიტომ ჩვენთვის ეს ერთი ლარი ნიშნავს, რომ იმ ადამიანებს რაღაცნაირად ცხოვრების შენარჩუნებაში ვეხმარებ. მიჩნევა შენ კარგად იცი რა პრობლემები არის საწყის პირას. კი, საოკუპაციო ხაზზე დღესდღეობით არის სიტუაცია, როცა ეს ადამიანები ფაქტობრივად მოწყვეტილი არიან გარესამყაროს. ჩვენთვის რაღაცა შუქი, წყალი, დენი და გაზი, ეს ყველაფერი არის რაღაც ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი და ამის დანაკლის არ განვიცდით, ნუ იმ ადამიანებს ეს არის ოცნება და ბედნიერება, ხო? ესეთ პირობებში, როცა ცხოვრობენ ადამიანები, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ მათ მიაქციოს ყურადღება. ეს ერთი მხრივ მორალურად არის სწორი და მეორე მხრივ პრაგმატულად არის სწორი, რომ მივაჩვიოთ ზოგადად ადამიანები ერთმანეთთან თანაცხოვრობას. სხვანაირად არც ოპოზიცია უშველის ამ ქვეყანას, არც პოზიცია და ზოგადად არანაირი იდეალები. ხო, და ზუსტად ეს ვიფიქრე, რომ არც ხელისუფლებას უნდა დაველოდოთ, არც ოპოზიციას და ჩვენ ადამიანები უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით. კი, არავის ეს არის რაღაცაა დამკვიდრდა ამ ბოლოს, რომ თითქოს პოლიტიკოსებს ვაწერთ ხოლმე რაღაც პასუხისგებლობებს, მაგრამ ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ ამ შემთხვევაში, რომელსაც რაღაცა შეუძლია. სანამ ეს რაღაცა შეუძლია, უნდა გავაკეთოთ. კი, ბადრი, ეს არის აბსოლუტურად აპოლიტიკური აქცია, სამოქალაქო აქცია. ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით და ის ზუსტად ვფირა 5000 რეალური მეგობარი მყავს Facebook-ზე და თვითონ რო თითოლარი ჩარიცხოს. წარმოიდგინე, ჩვენ ჯიპეს არაფერი არ დაეწყობა და აი ამ თანხით ხებს დავეხმარებით. ხო და აი ზუსტად ერთ-ერთ ქალს ვუხდნენ ოცნებას, მისი ოცნება ქონდა საკერავი მანქანა და აი ეს ჩვენი ორ პარტიულობა არანაირი პარტია, არანაირი პარტია. და მოუწოდებ ყველას, რომ არ ვიცი, ვისაც რისი რესურსი გაქვთ და რისი საშუალებაც გაქვთ, ჩათვალეთ, რომ რაღაცნაირად თქვენი წვლილი შეგაქვთ ადამიანების დაცვაში. ესეთ ფორმა არის ამ შემთხვევაში ცოტა უცნაური, უჩვეულო შეიძლება, მაგრამ ესეც დახმარება არის ზოგადად. ძალიან დიდი დახმარება და ძალიან დიდი მადლობა შენ. მადლობა თქვენ.